ძალიან მალე მოვხვდებით ადგილზე, საიდანაც შევძლებთ დავინახოთ ციხეები დაჰკარი, დაუხვდი და არ გაუშვა. სახელების მიხედვით ალბათ მიხვდებით, რატომ ჰქვიათ ეს სახელები ამ ციხეებს. და რეალურად მოსახლეობის დაცვაზეა აქ საუბარი. მაშინ, როდესაც ლეჩხუმს მტერი შემოესეოდა. მახსოვს ბავშვობაში ამ სახელების გაგონებაზე, როგორ წარმოვიდგენდი ხოლმე მოულოდნელად და თითქოს არსაიდან გაჩენილი მთებში ჩასაფრებული ლეჩხუმელი მეომრები როგორი ყიჟინით ეკვეთებოდნენ მტერს. გადმოცემის მიხედვით ლეჩხუმის ციხეები ისე იყო განლაგებული, რომ ჩვენს წინაპრებს მტრის გამოჩენისას სწრაფად ორგანიზების საშუალებას აძლევდა. დაჰკარი ნიშნავდა ზარი ან ნიშანი მიეცი, დაუხვდი ანუ გზა გადაუკეტე, არ გაუშვას კი თარგმნა არ სჭირდება. მთისა და ხეობების დაცვის ეს სტრატეგიული არქიტექტურა დღემდე ლეჩხუმელთა სიმამაცის სიმბოლოდ ითვლება.